სამწუხაროდ საქართველოსში კორონავირუსის აქტიური შემთხვევების რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება, ასევე გაზრდილი არის ასევე სამწუხაროდ ლეტალობის მაჩვენებელიც. აქედან გამომდინარე, პირველ ვერ საძლებლობაზე მე გავიკეთე ფაიზერის ვაქცინა. მე ვარ მეძური დედა და ვაქცინის გაკეთების შემდეგ რაიმე უკუჩვენება არ დაფიქსირებულა ჩემ შემთხვევაში. ფაიზერის ვაქცინა არის ერთადერთი ვაქცინა, რომელიც დღეს არის საქართველოში და რეკომენდირებულია მეძური დედებისთვის და ორსულებისთვის. თუ რატომ უნდა რატომ გავიკეთე ვაქცინა და რატომ უნდა გაიკეთო სხვა დედებმა, ამაზე პასუხი არის მარტივი. მე უშუალოდ მოვიძია ინფორმაცია, თვეების განმავლობაში ვაგროვებდი უფრო სწორად ინფორმაციას და ამ კლოების საფუძველზე, რომელიც ჩატარდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, საფრანგეთსა და ავსტრალიაში, დგინდება, რომ ორსულების და მეძური დედების შემთხვევაში ვაქცინის გაკეთების შემდეგ რაიმე უკუჩვენება, განსაკუთრებული უკუჩვენება არ ფიქსირდება. პირიქით, რეკომენდირებულიც კი არის, რომ ორსულებმა და მეძურმა დედებმა გაიკეთონ ვაქცინა, განსაკუთრებით ეს ბოლო დელტა შტამი უტევს პატარებს და ასევე კვლევები აჩვენებს, რომ არსებობს იმის შანსი, ბავშვს გადაუცეთ ანტისხეულები რძის საშუალებით. აქედან გამომდინარე, გარდა იმისა, რომ მე პირადად მაქვს სურვილი, რომ დასრულდეს კორონავირუსის პანდემია და დაუბრუნდეთ ნორმალურ ჩვეულ ცხოვრებას, მე მქონდა ჩემი კერძო ინტერესი, რომ დამეცვა ჩემი შვილის სიცოცხლე და თუ მას ანტისხეულებს გადავცე, ამით მე პირადად ძალიან მოხარული ვიქნები. საქართველოში გვაქვს უკვე ფაიზერი, რომელიც რეკომენდირებულია მეძური დედებისთვის და ორსულებისთვის. ასევე ჯანმოს რეკომენდაცია და ქართული ინსტიტუტის რეკომენდაცია, რომ გავიკეთოთ ფაიზერის ვაქცინა. აქედან გამომდინარე, მოგიწოდებთ რომ აიცრათ და დავიცოთ ჩვენი შვილები.